ლაგოდეხში ხის განმავითარებელი სათამაშოების საწარმო გაიხსნა. პროექტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ეკონომიკური და სოციალური ინტეგრაციის ხელშეწყობის მიზნით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მერის მხარდაჭერით განხორციელდა. ეკოლოგიურად სუფთა ხის სათამაშოების საწარმოში 8 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია დასაქმებული. აქ სხვადასხვა დიზაინისა და ზომის სათამაშოები მზადდება. პროექტის იდეა ორგანიზაცია ერთაცვლილებისთვის ეკუთვნის. 14 ივნისი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეა. მათი ფუნდამენტური უფლებების აღიარების პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითმმართველობამ იზრუნოს მათ სოციალურ-ეკონომიკურ გაძლიერებაზე და სხვადასხვა პროგრამებში და პროექტებში ეს აისახოს, ისევე როგორც ადგილობრივ ბიუჯეტში. სწორედ ასეთი პროგრამის ფარგლებში დღეს გავხსენით სოციალური საწარმო მუნიციპალიტეტის მერიის დაფინანსებით, სადაც 10-მდე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი დაამზადებს ეკოლოგიურად სუფთა ხის სათამაშოებს. გაიხსნა სოციალური საწარმო, სადაც წარმოებული იქნება ეკოლოგიურად სუფთა ხის განმავითარებელი სათამაშოები. პროექტი მხარდაჭერილი არის ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მხრიდან. გვაქვს სამომავლო გეგმები გაფართოებისა და აუცილებლად გვექნება კიდე მომავალში თანამშრომლობა ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან.